ნაკლებად სავარაუდოა, რომ განიხილავთ გველს, რომელსაც წყეში აღმოაჩენთ. ხშირ შემთხვევაში თქვენი ქმედება გაქცევით დასრულდება. თუ შეგხვდებათ გველი, რომელიც თვალს ახამხამებს, ესე იგი იღბლიანი ხართ, რადგან უმეტეს შემთხვევაში ეს მხოლოდ უფეხებო ხვლიკი იქნება. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს მოგიყვებით უფეხებო ხვლიკებზე. მაშასე დავიწყოთ. ნომერი 10. ჭიაყელასებრი ხვლიკი. ჭიაყელასებრ ხვლიკებს არ აქვთ ფეხები, არ ესმით, ვერ გრძნობენ სუნს და ბრმები არიან. სახელი იმიტომ მიიღო, რომ ძალიან ჰგავს ჭიაყელას, მაგრამ მასზე მხოლოდ ჭიაყელას ვერ ვიტყვით, რადგან მას ჩონჩხი აქვს. ნომერი 9. ოფიომორასი. ამ ტიპის ხვლიკების გვარს აქვს ფეხები, მაგრამ უკვე იმდანად მიჩვეულნი არიან სხეულით ხოხვას, რომ საერთოდ არ იყენებენ ფეხებს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მეცნიერები თვლიან, რომ ეს სახეობა მიეკუთვნება უფეხებო ხვლიკების სახეობებს. ნომერი 8. ბრაიგელოუს ქელაი. ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი სახეობის ხვლიკი, რომელიც გადაშენების ზღვარზეა. თუმცა ხალხისთვის ღირს მისი გადაშენება, რადგან იგი თავად არის დამნაშავე. ფაქტია, რომ გამოყოფს ენას, წევს თავს მაღლა და ჰგავს რეალურ შხამიან და საშიშ რეპტილიას. ამ ყველაფრის შემდეგ ხალხის რეაქციაზე საუბარი უკვე ზედმეტია. ნომერი 7. ფიგოფას ლეპიდოპოდასი. ესეც ერთ-ერთი უფეხებო ხვლიკი ფიგოფოდიდაეს ოჯახიდან. მას აქვს ამ სახეობებში ყველაზე გრძელი კუდი. ძირითადად აქტიურია გამთენიისას, ბინადრობს ხშირ ბალახიან ადგილზე. გამრავლებას რაც შეეხება, ჩვეულებრივ დებს ორ კვერცხს. ნომერი 6. ენიელა ფარჩრა. ფალჩრას 5 სხვადასხვა სახეობა არსებობს. ენიელა ფალჩრა არის კალიფორნიის უფეხებო ხვლიკი, რომელიც ხშირ შემთხვევაში გველში ერევათ. მათი სიგრძე თითქმის 18 სანტიმეტრამდეა კუდის გარეშე. ფალჩრას დიეტაში ძირითადად შედის ხოჭო, ლარვა, ჭიანჭველები და ობობები. სასიცოცხლოდ სჭირდება ტენიანობა, რათა დაეხმაროს კანზე და ასე შემდეგ. წინააღმდეგ შემთხვევაში მხედველობა და კვების ფუნქცია დაუზიანდება. ფაქტიურად ის მშიერი დარჩება. ნომერი 5. ცისფერი სეფსოფიზი. 2007 წელს ინდოეთის ტყეებში აღმოაჩინეს უფეხებო ხვლიკის ახალი ჯიში. მისი ახლონათესავები ცხოვრობენ შრი-ლანკაში და სამხრეთ აფრიკაში. ნომერი 4. ბოხმეჭა. ეს უფეხებო ხვლიკი მიეკუთვნება ბოხმეჭასებრთა ოჯახს. სხეულის სიგრძე 60 სანტიმეტრს აღწევს. ზურგის მხარე მურა ყავისფერია, მუცლის და მოშავო. საქართველოში თითქმის ყველგანაა. უფრო ტყეებში ცხოვრობს, იკვებება მწერებით, მრავალფეხიანებით, ლოკოკინებით და ასე შემდეგ. მავნებლების განადგურებით მნიშვნელოვანი სარგებლობა მოაქვს. ნომერი 3. ლაიელის ბარტონისი. ბარტონისი ფიგოდიდაეს ოჯახს მიეკუთვნება. მისი დიეტა განსხვავებულია სხვა უფეხებო ხვლიკებისგან. მიირთმევს სხვა პატარა ზომის ხვლიკებს და იშვიათ შემთხვევაში პატარა გველებითაც კი იკვებება. ნომერი 2. აღმოსავლური ხვლიკი. აღმოსავლური ხვლიკი ცხოვრობს 25 წლამდე. მის გვარში ის ყველაზე ხანგრძლივი მცხოვრებია. არ არის გამორიცხული, რომ მისი ხანგრძლივი ცხოვრება მისივე თავდაცვის მექანიზმის წყალობითაა. როდესაც თავდასხმა ხორციელდება, ის კუდს იძრობს და მისი კუდი მაშინვე სამ ნაწილად იყოფა. ეს საოცარი მოულოდნელი კუდის ფოიერვერკი მოწინააღმდეგეს გაქცევისკენ უბიძგებს. ნომერი 1. გველხოკერა. გველხოკერა ბოხმეჭასებრთა ოჯახს მიეკუთვნება. მას მორუხო მოყვითალო სხეულზე მოწითალოან წეგოსფერი ელფერი დაჰკრავს. გვერდებზე კანის ღრმა ნაოჭი გასდევს. გავრცელებულია სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში და სამხრეთ-დასავლეთ აზიაში. საქართველოში თითქმის ყველგანაა, ველებზე, მეჩხერ ტყეებში, ბაღებში და ზოგჯერ სოფლის ეზოებშიც. იკვებება მწერებით და მოლუსკებით, რითაც სარგებლობა მოაქვს სახალხო მეურნეობისათვის. ამით ჩვენი ვიდეო დასრულდა. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.